პანკისში სახალხო დამცველს ელოდებიან ნინო ლომჯარია მაჩალიკაშვილების ოჯახს შეხვდება. აქცია სარფში მოსახლეობა საქართველო-თურქეთის საზღვარზე დაწესებულ რეგულაციებს აპროტესტებს. სერგო თეთრაძის საქმის განხილვა პროცესზე დაცვის მხარის მტკიცებულებების გამოკვლევა მიმდინარეობს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. სამსონ ქუთათელაძის სამუშაო კაბინეტი, სადაც ის მოკლული იპოვეს, ექსპერტ კრიმინალისტებმა უკვე დატოვეს. გამოძიების ინფორმაციით ამოღებულია მტკიცებულებები. ეგრეთ წოდებული სტამბოლის ბაზრის თანამშრომლები კი დაკითხვაზე მთელი ღამის განმავლობაში იმყოფებოდნენ. ყოფილ დეპუტატს და გენერალ სამსონ ქუთათელაძეს სავარაუდოდ 6 სიტყვი აქვს მოხვედრილი. რუსუდან ლოლაძე საქმის დეტალებს ახლა მოამბის ეთერში გაგვაცნობს. დიახ, ამ დროისთვის კაბინეტი, სადაც მკვლელობა მოხდა, დაალუქულია, ექსპერტ კრიმინალისტებმა მუშაობა გუშინ გვიან ღამითვე დაასრულეს. ჩვენ დილიდან ვცდილობთ მოვიპოვოთ დამატებითი ინფორმაცია და დეტალები მომხდართან დაკავშირებით, ვესაუბრეთ უამრავ ადამიანს, ბაზრის თანამშრომლებს, თუმცა მათ მკვლელობის მოტივზე საუბარი უჭირთ და აცხადებენ, რომ ბოლო პერიოდში საეჭვო არაფერი შეუნიშნავთ. ჩვენ ასევე დილიდან ვესაუბრეთ ბაზრის მენეჯერს, რომელმაც გარდაცვლილი მკვლელობამდე რამდენიმე საათით ადრე, დღის 12 საათზე და ამბობს, რომ ის გამოიყურებოდა მშვიდად და საეჭვო არაფერი შეუნიშნავთ. თუმცა აღსანიშნავია, რომ მკვლელობა მოხდა დღის საათებში, საკმაოდ ხალხმრავალ ადგილზე, იმ დროს, როცა აქ უამრავი ადამიანი იყო, თუმცა გასროლის ხმა არავის გაუგია. ამიტომ ბაზრის მენეჯერი, ასევე ბაზრის თანამშრომლები ვარაუდობენ, რომ მკვლელობა მოხდა ეგრეთ წოდებული მაყუჩიანი იარაღიდან. ჩვეულებრივი სამუშაო საათები იყო, ჩემო კარგო, ჩვეულებრივი სამსახურში ვიყავით, არანაირი გართულება, პრობლემა ვინმესთან არ ქონია ამ ადამიანს. მათ შორის არც მეწილეებთან არ ქონია პრობლემა. მოტივზე წილის გასხვისებას აპირებდა ორცელდება ინფორმაცია. მსგავსი ინფორმაცია მე არ მაქვს. არავის არ გაუგია, არც თანამშრომელს, არც გვერდით მაღაზიებს, არავის ხმა არ გაუგია. გავრცელდა ინფორმაცია, რომ მაყუჩიანი იარაღით იყო. თქვენ როგორ ფიქრობთ? შეიძლებოდა რომ სავარაუდოდ ესეთი ეგ იქნებოდა ალბათ. აბსოლუტურად არავითარი ხმა არ ყოფილა, იმიტომ რომ გავიარე აგერ გვერდით მაღაზიაში ვიყავი, გამოვიარე არავითარი სროლის ხმა. აბა როგორ ალბათ ხმა რო არ აქვს ისეთი რამე თუ ესროლეს თუ არა, არ მგონია. აი ზუსტად 1-10 წუთით ადრე გაიარა, აი სანამ იტყოდნენ რომ ისროლეს და რაღაცაო, გაიარა დავინახე. საღამოზე რავი ხალხი რო შეჩუჩქორდა, მაშინ გავიგე რომ რაღაცა მოხდა და მე გავიგე რომ რაღაცა კაბინეტში რაღაცა მოკლეს ესროლეს. თქვენ ძალიან ახლოს ხართ, პირდაპირ უყურებთ მის კაბინეტს. აფხნა არაფერი გამიგია ბატონო, აბსოლუტურად. ისე მიძახია რომ ძალიან კარგი კაცი იყო, ბაზრისთვის ძალიან ბევრი რამე გააკეთა, მარტო აი ეს ვიცი, მარტო მეტი არაფერი საეჭვო რამე შეგინიშნა. არაფერი აბსოლუტურად. ფაქტთან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება 226 და 100 მუხლებით. აქ ბაზრის ტერიტორიაზე დილიდან უამრავი სამართალდამცავი მუშაობს, როგორც ჩვენთვის ცნობილია, რამდენიმე თანამშრომელი უკვე გადაყვანილია დაკითხვაზე და როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, მიმდინარეობს აქტიური საგამოძიებო მოქმედებები. რუსთავიდან ლოლაძე გვერდთვებოდა მოამბის ეთერში. პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის საქმის განხილვა გრძელდება. პროცესზე ბრალდების მხარის მტკიცებულებების გამოკვლევა მიმდინარეობს. ამ წუთებში კი სხდომაზე საქმის ერთ-ერთ მოწმეს უსმენენ. მარიამ ქურდიანს ჩავრთავთ ახლა დეტალებით ღია ეთერში. მარიამ, უფრო დეტალურად რომ მოგვიყვე, ამ დროისთვის თუ არის შენთვის ცნობილი რა განაცხადა მოწმემ ჩვენებაზე? დიახ, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვა მიმდინარეობს. დღეს ბრალდების მხარე დაკითხავს 3 მოწმეს, ესენი არიან გამომძიებლები, რომლებიც სხვადასხვა დროს მუშაობდნენ პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მათგანი ამ დრომდე იმყოფება სხდომის დარბაზში. როგორც მოწმემ დღეს ისაუბრა, სწორედ მას გადაეცა პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის წამების საქმე, როგორც მოწმემ ისაუბრა 2011 წელს. ეს საქმე შეწყდა დანაშაულის არარსებობის გამო, თუმცა 2012 წლის ნოემბერში საქმის წარმოება განახლდა, როგორც გამომძიებელმა მოწმემ დღეს სასამართლოს სხდომაზე ისაუბრა. ის ესწრებოდა ასევე პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის ექსჰუმაციის პროცესს, თუმცა სხვა დეტალებზე მას ყურადღება არ გაუმახვილებია, რაც შეეხება ბრალდების მხარეს. პროკურორების განმარტებით შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელ სასამართლო პროცესზე ბოლო მოწმეები დაიკითხებიან, ამის შემდგომ უკვე ბრალდების მხარე წერილობით მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპზე გადავა.
დღევანდელ სხდომაზე სასამართლოს წინაშე წარსდგება გამომძიებელი, რომელმაც მოცემულ საქმეზე დაკითხა დაზარალებული პირები, მან ჩაატარა 10 გარდაცვლილი სერგო-თეთრაძის გვამის ექსჰუმაცია და შესაბამისად ამ ნაწილში სავარაუდოდ იქნება მის მიმართ კითხვები, ასევე დაიკითხებიან გამომძიებლები, რომლებმაც მოახდინეს ცალკეული საპროცესო მოქმედებების ჩატარება, ბრალდების წარდგენა და ასე შემდეგ. არც ერთი გამომძიებელი ბრალთან დაკავშირების შემხებლობაში არ არის. ისინი სავარაუდოდ ისაუბრებენ იმ საგამოძიებო მოქმედების ოლქებზე, რომელიც მათ მიერ არის შედგენილი. აქედან გამომდინარე, კითხვები იმის მიხედვით გვექნება, თუ რა ჩვენებას მისცემენ და რა გარემოებზე ისაუბრებენ. წინასწარ გამომძიებელთან არანაირი კითხვა არ აქვს, გარდა იმისა, გარდა ერთი გამომძიებლისა, რომელსაც ექსპერიმენტი აქვს ჩატარებული. დღესვე მოწმემ ასევე ისაუბრა, რომ ყველანაირი გამოძიება საქმესთან დაკავშირებით ჩატარდა იყო კანონის ფარგლებში და კანონის სრული დაცვით, რაც შეეხება თავად საქმეს, პოლკოვნიკ სერგო-თეთრაძის გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით სასამართლოში პროცესები უკვე რამდენიმე წელია, რაც მიმდინარეობს, ბრალი აქვს წარდგენილი წამებასთან დაკავშირებით და ასევე თავდაცვის სამინისტროდან თანხების გაფლანგვასთან დაკავშირებით სამ პირს, ესენი არიან ბაჩო ახალაია, მეგის ქარდავა და ნიკოლოზ იმცეიშვილი. მეგის ქარდავაზე უკვე დადგა გამამტყუნებელი განაჩენი პოლკოვნიკ სერგო-თეთრაძის წამების ეპიზოდთან დაკავშირებით. მადლობა მარიამ ქურდიანი გვერდთვებოდა სასამართლოდან პირდაპირ ეთერში, სადაც სერგო-თეთრაძის საქმის განხილვა ამ წუთებშიც გრძელდება. ხმაურია სარფში თურქეთ საქართველოს საზღვარზე დაწესებულ ახალ რეგულაციებს მოსახლეობა აპროტესტებს. აქცია ამ წუთებშიც გრძელდება. საზღვარი საქართველოს მოქალაქეებმა დღეს პროტესტის ნიშნად არ გადაკვეთეს და შესაბამისად სამუშაოებზე არ გამოცხადდნენ. მერაბ წულუკიძე ჩაგვერთვება ახლა ადგილიდან პირდაპირ ეთერში. მერაბ, რა ვითარება ამ დროისთვის სარფის საბაჟო გამშვებ პუნქტთან? სარფის საბაჟოსთან საპროტესტო აქცია 2 საათზე მეტია მიმდინარეობს. საქართველოს ასეულობით მოქალაქე, რომლებიც ყოველდღიური მიმოსვლის რეჟიმში მუშაობენ თურქეთში, აპროტესტებენ იმ რეგულაციებს, რომელიც თურქეთის რესპუბლიკამ ქვეყნის ყველა საკონტროლო გამშვებ პუნქტზე 1 იანვრიდან ამოქმედა. საქართველოს მოქალაქეები ამბობენ, რომ ეს რეგულაციები მათ ფაქტობრივად უკრძალა ართმევს თურქეთში მუშაობის უფლებას, რადგან 3 თვის შემდეგ ვეღარ მოახერხებენ საზღვრის კვეთას. ისინი ამბობენ ასევე, რომ ვერ მოახერხებენ სამუშაო ვიზების მოპოვებას, რადგან ეს საკმაოდ რთული პროცედურებია, შედეგად კი შესაძლებელია ათასობით ადამიანი დარჩეს უმუშევარი, რადგან თურქეთი მათთვის დასაქმების ერთადერთი წყარო. აქციის მონაწილეები მოითხოვენ საქართველოს მთავრობამ აწარმოოს მოლაპარაკებები თურქულ მხარესთან, რათა მოქმედ რეგულაციებთან დაკავშირებით საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებაში გარკვეული გამონაკლისები დაიშვას. ვაპროტესტებთ და ვითხოვთ ჩვენ ეს ყველადღიური ვიზები აიღონ. თხოვთ მთავრობას, რომ ჩვენ იქედან გადასულები, ჯერ ისედაც დამცირებულები ვართ. ჩაიში, ტყეში, ღრეში ვმუშაობთ, რომ ნუკბაპური შემოვიტანოთ, ოჯახები ვარჩინოთ. ეხლა კიდე ეს დაგვიწესა. საწევიდეთ ეს ფშიერი ხალხი. არ აქვს ხალხს იმის საშუალება, რომ 2000 ლარები და 1500-ები იხადოს, რომ ვიზები გააკეთოს. ისიც ან დასტურს მოგცემენ, ან არ მოგცემენ. ხალხი მშიერია საქართველოში. რით ასაქმებს მთავრობა ამდენ უმუშევარ ხალხს გაგვცეს პასუხი. გვაინტერესებს ძალიან. დილიდან აქციის მონაწილეებთან იმყოფებიან აჭარის მთავრობის წარმომადგენლები. ისინი აცხადებენ, რომ მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია თურქულ მხარესთან. დილით აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ზურაბ პატარაძეს უკვე ჰქონდა შეხვედრა თურქეთის გენერალურ კონსულთან, ასევე დაგეგმილია შეხვედრები სარფის საბაჟოზე და ასევე იგეგმება მოლაპარაკება ართვინის გუბერნატორთანაც. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობს კონსულტაციები. ამ წუთას მიმდინარეობს კონსულტაცია თურქეთის გენერალურ კონსულთან ქალაქ ბათუმში. მთავრობის თავმჯდომარეს ბატონ ზურაბ პატარაძეს დაგეგმილი აქვს შეხვედრა სარფის საბაჟო გამშვებ პუნქტთან, სასაზღვრო გამშვებ პუნქტის ხელმძღვანელობასთან. შესაბამისად გაიმართება შეხვედრა ართვინის გუბერნატორთან ამ საკითხთან დაკავშირებით. შესაბამისად ჩვენ გვჭირდება რაღაც პერიოდი, დრო, რომლის შემდეგაც ჩვენ უკვე გექნება გამოხატული პოზიცია თურქეთის მხარის მიერ და შემდეგ უკვე შესაბამის ომებს მივიღებთ. როგორც გითხარით, აქცია 2 საათზე მეტია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები დაშლას არ აპირებენ, ისინი სარფში აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს ელოდებიან. მადლობა მერაბ, ეს მერაბ წულუკიძე იყო. სახალხო დამცველს პანკისის ხეობაში ელოდებიან. ნინო ლომჯარია მაჩალიკაშვილების ოჯახს შეხვდება და გამოძიების მიმდინარეობის შესახებ ინფორმაციას პირადად მათგან მოისმენს. ომბუდსმენს დაგეგმილი აქვს შეხვედრა ადგილობრივ პედაგოგებთან, ქალთა და უხუცესთა საბჭოსთან. ჟანა დიდებაშვილს ჩავთავთ ახლა დეტალები დღეა ეთერში. ჟანა, გისმენთ, რა ხდება ამ დროისთვის?
დიახ, ჩვენ ვიმყოფებით ახლა სოფელ დუიში, მაჩალიკაშვილების საცხოვრებელ სახლთან. აქ წუთი-წუთზე ელოდებიან სახალხო დამცველის გამოჩენას. სავარაუდოდ დახურვა მაჩალიკაშვილების სავარაუდოდ შეხვედრა მაჩალიკაშვილების ოჯახთან იქნება დახურულ რეჟიმში. სახალხო დამცველი დღესვე შეხვდება სალაფიტების თემის წარმომადგენლებს, ასევე ხეობაში მცხოვრებ მოსახლეობას და ქალთა უხუცესთა საბჭოს. ასევე შეხვედრა იგეგმება ხეობის უხუცესებთან. ჩვენ შევძელით და გავესაუბრეთ მაჩალიკაშვილის დას ნატა მაჩალიკაშვილს, ისევე როგორც ოჯახის დანარჩენი წევრებიც. მაჩალიკაშვილის დაც ამბობს, რომ ერთადერთი მოთხოვნა, რომელიც მათ დღემდე აქვთ, ეს არის სპეცოპერაციის დეტალების გამოძიება დაუყოვნებლივ და ობიექტურად. ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ ნატა მაჩალიკაშვილის კომენტარს. თავარი მოთხოვნა არის, რომ სწორად გამოეწიონ ყველაფერი, რაც მოხდა და დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ რაც მეტი იქნება ჩართული ამ საქმეში, დამოკიდებული ორგანიზაციები იქნება, არასამთავრობო ორგანიზაცია, ყველა ვინც არის ჩართული, რომ დაეხმარება ეს საქმე სწორად გამოეწიონ, ან არაფერი არ დაიმალოს. თემირალ მაჩალიკაშვილის დაკრძალვიდან დღეს მე-6 დღეა. ამ ხნის განმავლობაში ოჯახში კვლავ მოდიან ახლობლები, მეზობლები, თანასოფლელები და უსამძიმრებენ ოჯახს. შეიძლება ითქვას, რომ მაჩალიკაშვილის საკითხთან დაკავშირებით აქტიურობა შეინიშნება არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობის მოთხოვნის მიუხედავად, რომ მათ კომუნიკაცია ჰქონდეთ ხელისუფლების წარმომადგენლებთან, დღემდე არ შესრულებულა. ადგილობრივი მოსახლეობა მზად არის დიალოგისთვის და ეს დიალოგი მათ სურთ, რომ ხელისუფლებასთან ჰქონდეთ. მადლობა ჟანა, ეს ჟანა დიდებაშვილი იყო პანკისის ხეობაში ამ წუთებში სახალხო დამცველს ელოდებიან. ქვეყნის განვითარება, საცხოვრებელი პირობები და ეროვნული საკითხები. NDI-ის საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებს აქვეყნებს. ესა დოკუმენტის პირველი ნაწილი. 29 ნოემბრიდან 19 დეკემბრამდე საქართველოს მასშტაბით 2298 პირისპირ ინტერვიუს მეთოდით გამოიკითხა. საშუალო ცდომილების ზღვარი +-1.9%-ია. ნოდარ ჩაჩუა ჩაგვერთობა ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნოდარ, უფრო კონკრეტულად რომ მოგვიყვე, რა მიმართულებებზეა ამ პირველ ნაწილში აქცენტი გაკეთებული? ძირითადად აქცენტი გაკეთებულია აღნიშნულ კვლევაში მიმართულებებზე, როგორიცაა საქართველოს განვითარებასთან დაკავშირებული საკითხები, ასევე საგარეო ურთიერთობები და ასევე ის პრობლემები, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. ჩვენ ამოვიღეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ბუნებრივია ჩვენ ჩავთვალეთ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვნად და პირველი კითხვა, რომელიც NDI-მ დაუსვა 2298 მოქალაქეს და ამ მოქალაქეებისგან მიიღო პასუხი არის, როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველო, რაზეც 99%-მა გასცა პასუხი, რომ საქართველო არასწორი მიმართულებით ვითარდება. ძალიან მცირე სხვაობა იმ ადამიანებში, ვინც ფიქრობს, რომ საერთოდ არ იცვლება საქართველოს მიმართულება, ეს არის 32%, ხოლო 26% კი ფიქრობს, რომ საქართველო სწორი მიმართულებით ვითარდება. ეს არის მთელი ქვეყნის მასშტაბით, შემდეგ უკვე ჩაშლილია ქალაქების, დიდი ქალაქების, პატარა ქალაქებისა და ასევე დედაქალაქის მიხედვით და აქაც დაახლოებით რამდენიმე პროცენტიანი სხვაობით არის იგივე პასუხები გაცემული. რაც შეეხება ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც მოსახლეობას აწუხებს, მოსახლეობას შეეძლო, რომ სამი სავარაუდო პასუხი, სამი მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პასუხი გაეცა და შესაბამისად პირველ ადგილზე 54%-ით არის სამუშაო ადგილები, ფასების ზრდა და ინფლაცია. ეს მოსახლეობისთვის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა, ის მეორე ადგილზე მოხვდა და 35%-მა უპასუხა, რომ ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, ხოლო სიღარიბე 30%-ისთვის არის მთავარი პრობლემა. შემდეგ უკვე მოდის პენსიები, ხელმისაწვდომი სამედიცინო მომსახურება, ტერიტორიული მთლიანობა და ხელფასები. რა არის კეთილმოწყობასთან, ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული სამი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, ამითაც დაინტერესდა NDI და 2298 მოქალაქემ პირველ ადგილზე და 98 მოქალაქიდან უпростоრად 42%-მა პირველ ადგილზე დაასახელა გარემოს დაბინძურება, საგზაო მოძრაობა მეორე ადგილზე 34%-ით, ხოლო საზოგადოებრივი ტრანსპორტი 33%-ისთვის არის გამოკითხული მოქალაქეებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი. რაც შეეხება მთავრობის საქმიანობა, ამითაც დაინტერესდა NDI და როგორ შეაფასებთ არსებული მთავრობის საქმიანობას და აქ შედარებულია ასევე ივნისში ანალოგიური გამოკითხვის შედეგები და დეკემბერში, ანუ უკვე ახალი გამოკითხვის შედეგები, თუ კი ივნისში 10% აფასებდა კარგად მთავრობის საქმიანობას, ეს რიცხვი დეკემბერში უკვე გაზრდილია
3%-ით და 13% ფიქრობს, რომ მთავრობის საქმიანობა დადებითად არის შეფასებული, საშუალოდ კი 52% ფიქრობდა ივნისში, ხოლო დღეს დეკემბერში კი 53%. მიიღეთ თუ არა მონაწილეობა 21 ოქტომბრის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, აქ 69%-მა უპასუხა, რომ მიიღო მონაწილეობა, 33%-ს კი არ მიუღია მონაწილეობა. რაც შეეხება ქონდა თუ არა ადგილი შემდეგ არჩევნების პროცესშიო, საარჩევნო პროცესებითაც დაინტერესდა NDI და ჩამოთვლილია რამდენიმე საკითხი, მათ შორის მედია საშუალებების მიერ კანდიდატებისა და პარტიების არასათანადო გაშუქება. 46% ფიქრობს, რომ ასეთ რამეს ადგილი არ ქონია, 30% ფიქრობს, რომ ასეთ ფაქტს ადგილი ქონდა, ხოლო 23%-მა ამ კითხვაზე პასუხი არ იცის. ქონდა თუ არა ადგილი შემდეგ არჩევნების პროცესის დროს, ანუ იგივე კითხვაა გამეორებული და ჩამოთვლილია რამდენიმე საკითხი, ამომრჩეველთა სიებთან დაკავშირებული პრობლემები ეს პირველ ადგილზეა და 61% ფიქრობს, რომ ასეთ შემთხვევას ადგილი არ ქონია, ხოლო 14% მიიჩნევს, რომ ადგილი ქონდა. რომელი საკითხი იყო თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ხმის მიცემისას პარტიის კანდიდატის საეკონომიკური პოლიტიკა 29%-ისთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და შემდეგ უკვე საგარეო საკითხებთან დაკავშირებითაც ბუნებრივია NDI სისტემატიურად სწავს აღნიშნულ შეკითხვებს და იკვლევს საზოგადოებრივ აზრს. მისაღებია თუ არა საქართველოს მთავრობის გაცხადებული მიზანი საქართველოს გახდეს ევროკავშირის წევრი 72%-ისთვის. მისაღებია აღნიშნული მიზანი 21%-ისთვის მიუღებელია, ხოლო 7%-მა ამ კითხვაზე პასუხი არ იცის. მისაღებია თუ არა საქართველოს მთავრობის გაცხადებული მიზანი საქართველოს გახდეს ნატოს წევრი, აქაც საკმაოდ მაღალი 64%-ისთვის მისაღებია, 26%-ისთვის მიუღებელია, ხოლო 9%-მა ამ კითხვაზე პასუხი არ იცის. ამ ორი მოსაზრებიდან რომელს ეთანხმებით ასეთი კითხვაა დასმული NDI-ის მიერ ევრაზიული კავშირი, ანუ ევრაზიული კავშირი და ევროკავშირი 29% ეროვნული მასშტაბით, ანუ ქვეყნის მასშტაბით ევრაზიულ კავშირს ეთანხმება, ხოლო 60% კი ევროკავშირისკენ იხრება და თქვენი აზრით, რომელი ქვეყანა უფრო ძლიერია სამხედრო ძალის თვალსაზრისით, რუსეთი თუ ამერიკის შეერთებული შტატები? 41% მიიჩნევს, რომ რუსეთი, 36% კი მიიჩნევს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები. როგორც უკვე გითხარით, აღნიშნული კვლევა NDI-მ დეკემბრის თვეში ჩაატარა და 2298 მოქალაქე გამოკითხა. საველე სამუშაოების ჩატარება დაიწყო მას შემდეგ, რაც დამთავრდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტური. ეს კვლევა ჯამში 2298 დასრულებული ინტერვიუსგან შედგება. ისევე როგორც წინა კვლევებში, ახლაც დამატებითი წარმომადგენლობითი შერჩევა ჩატარდა თბილისში, დიდ ქალაქებში, პატარა ქალაქებში, სოფლის ტიპის დასახლებებში და ეროვნული უმცირესობებით მჭიდროდ დასახლებულ რეგიონებში. რაც იმას ნიშნავს, რომ ამ კატეგორიებისთვის წარმომადგენლობითი ტექნიკურად გამართული მონაცემების ჩვენება შეგვიძლია. ეს კვლევის პირველი ნაწილია, NDI-მ ასევე უნდა გამოახმოს კვლევის მეორე ნაწილი, რომელიც უკვე პოლიტიკური პარტიების რეიტინგებს ეხება და აღნიშნულ კვლევას ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტი უკვე საზოგადოებას ხუთშაბათს წარუდგენს. მადლობა ნოდარ, NDI-ის კვლევის შედეგები გაგვაცნო ნოდარ ჩაჩუა. მომბეკი 12 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მანამდე კი ყველა სიახლის ნახვა შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე 1TV-ზე. დროებით გემშვიდობებით.